მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვმუშაობთ ასეთ მაღაზიაში ღამის 3 საათზე და აქ გვაქვს წესები და მოდი წავიკითხოთ. პირველი წესი, ვისაც ძლიერი ტანსაცმელი ეცმევა, არის ანომალია და არ შემოუშვა. ნუ შეიძლება შემოვიდეს და მოვკლავ რა. გრძელი ხმალი მაქვს. ვინც დიდი ხანია ეძებს ნივთს და უბრალოდ ფასებს კითხავს, ანომალიაა. ვინც დაინტერესდება ისეთი ნივთით, რომელიც მაღაზიაში არ იყიდება, ანომალია, ანი მაგალითად ხმალით და რაღაცებით, ეგ ანომალიაა მეგობრებო. ვინც ტელეფონზე დაგირეკავს და გეტყვის, რომ კურიერია, ის ანომალიაა და ტელეფონით გავუთიშე დავუყოვნებრივ, აჰა. მეხუთე, ვინც მაღაზიაში სიგარეტის მოწევას დაიწყებს, ანომალიაა, აჰა, გასაგებია. მოდით დავიწყოთ მეგობრებო მუშაობა ასეთი ხმალი გვაქვს და ამიტომ და მოვკლა ანომალია. მე მგონი ვიღაც მოდის. რა, მაგარი მაღაზიაა, ჩემი. გამარჯობათ, უკაცრავად კანი ვახურეთ თუ შეიძლება. რა ვიცი. ე რა მაგარი რაღაცებია. გისმენთ რა გნებავთ, აბა რით შემიძლია დაგეხმაროთ? კაცო, რა თვალია ეს? კი ბატონო. ტელევიზორი. ჩემი გარე. აქ უკაცრავად ეს რა ღირს? რა? ეს. ეს ღირს 20 ლარი. ყიდულობთ? კი, ცოტა ხო. აქ სალაროსთან მოდით. უკაცრავად თვლი. აგერ. მობრძანით სალაროსთან. ეს ფულის ქეშით ვიხდით თუ ბარათით? ქეშით. ეს ცოტა იგივე წამოვიდა. აგერ ვარ რა. მოგცემთ აქ. კარგი, მომეცით ფული. 20 ლარი რა. მომიცემ ეს. აგერ თქვენი ვენტილატორი. მშვიდობაში. მადლობა. ჯერჯერობით მეგობრებო მშვიდობაა. წადით. ასეთი ყვავილები გვაქვს, ასეთი ტელეფონი, რაღაცები, ტაფა, დანა, თეფშები, კიდევ ასე ტელეფონი, თეფშები და ასეთი რაღაცეები გვაქვს რა. რა მაგარი მაღაზიაა. მეგობრებო, ორი წუთით დაგიბრუნდებით. მეგობრებო, რაღაც პრობლემა იყო დავბრუნდეთ და ასეთი დაფები და ვიღაც. მეგობრებო, წესი გაიხსენეთ. რა ხდება? ვინც ძლიერი არმორით შემოვა, უნდა ანომალიაა და უნდა მოკლოთ. უკაცრავად მოდით აქ. აქ მოდით უკაცრავად. რა ხდება? ე რატომ ო მეგობრებო, ეს ანომალია იყო. პირველი წესი გადალახულია. ესე იგი, ვისაც ძლიერი ტანსაცმელი ეცმევა, არის ანომალია და არ შემოუშვა. აბა დაველოდოთ შემდეგ იმას. მეგობრებო, მესამე კიდე წავიკითხოთ წესები, ესე იგი, ვინც დაინტერესდება ისეთი ნივთით, რომელიც მაღაზიაში არ იყიდება, ანომალიაა. და მერე წავიკითხოთ. აი, კიდე მომხმარებელი მოვიდა, გისმენთ? ეს რა ნივთებია, რაც მინდა. გისმენთ რა გნებავთ? ყვავილი. ახ, ჩემ ხო ტელეფონზე ვაპი. უკაცრავად არ დაზიანოთ. გისმენთ, გისმენთ. მაცადეთ რა. ო, კამერები. ეს რაღაც სავარჯიშო რაღაცეები გვაქვს. ვაუ. რა მაგარი რაღაცებია, ვაუ. ვა, რა მაგარი ტელევიზორია. გნებავთ შეძენა? არა. რაღაც არ მომწონს ახალობა რა არის ეს. რაც არ იყიდება აქ მე რაც მინდა რა. რა გნებავთ იქნებ გვაქვს? ხმალი და რაღაცები. რა? მეგობრებო, წესი გაიხსენეთ. მეგობრებო, წესი გაიხსენეთ. მეგობრებო, ეს ანომალია იყო. ვინც იმას იზამდა, რა ქვია? რა ქვია მაგას? ვინც ისეთ ნივთს მოითხოვდა, რომელიც ჩვენს მაღაზიაში არ იყიდებოდა, ეს ანომალია იყო. კიდე წავიკითხოთ, დაგვრჩა მეოთხე წესი და მეხუთე და მეორე. მეოთხე წესი, ვინც ტელეფონზე დაგირეკავს და გეტყვის, რომ კურიერია, ის არის ანომალია. მეგობრებო, ტელეფონი გვირეკავს. აქ გისმენთ? პანჯერიდან ყველაზე კურიერი ვარ. მეგობრებო, წესი გაიხსენეთ. მეგობრებო, წესი გაიხსენეთ, მოდი აქ. ვაუ, თქვენ ვინ ხართ? შემიშავე. ანომალია იყო ესეც მეგობრებო.. ერთ წამი მეგობრებო დაგიბრუნდებით. მეგობრებო, რაღაც ხარვეზი იყო თამაში და იმას ვქენი, რა ქვია. მგონი კი გისმენთ? ტელევიზორი ღირს, ესე იგი 30 ლარი. არა, იაფია, მოდი დავტკბე. აი ეს ტელევიზორი. გნებავთ? კი და ქეშად გადავიხდი, ბარათად გადავიხდი რა, მოდი და. კი ბატონო. მე ხომ მუშაობ? კი, აგერ დაადეთ. მორჩა. ინებეთ აგერ თქვენი ტელევიზორი. მომადი. აიღე. ნახვამდის. ორი წამი მეგობრებო. დაგიბრუნდით მეგობრებო და რაღაც ხარვეზები აქვს რა თამაშ რა. და ხო, თქვენ არ წასულხართ? ასეთი ქალაქი გვაქვს მეგობრებო. აა რაღაცაში და კაი, დავბრუნდები მაღაზიაში. და მე მგონი მომხმარებელიც მოდის, ასე რომ აქ დავჯდები. ვაუ. გისმენთ? მინდა მე მინდა ეხა მოწოდე მინდა ეს ტელეფონი მინდა. და ეს უნიტაზი მინდა რა. ბარათით ხო გადაიხდით, რამდენი სასურველი? ბარათით? რა გნებავთ რა და რა აიღეთ? ტელეფონი და ისა რა. ტელეფონი 60 ღირს და უნიტაზი 20. ბარათით ვიხდი რა. ბარათით? კი ბატონო. წაიღეთ? კი. კი ბატონო, ნახვამდის. რა მაგარ მაღაზია. ეს ჩვენი წესები. კიდე მოვალ აქ. ესე იგი, წავიკითხოთ მეგობრებო ახლა მეორე წესი. ვინც დიდხანს ეძებს ნივთს და უბრალოდ ფასებს კითხულობს, ანომალიაა. და კიდე დარჩა რომელი წესი ეს იყო? მეხუთე წესი. ვინც მაღაზიაში სიგარეტის მოწევას დაიწყებს, ანომალიაა. დაგვრჩა ორი წესი. აი, ვიღაც მოდის მე მგონი, ხო. უფ, რა მაგარია. გისმენთ? ვაიმე. მეგობრებო, წესი გაიხსენეთ, ეს ანომალიაა. მოდი აქ. რა გინდა სიგარეტს ვიწევ. მეგობრებო, წესებში იყო, რომ ვინც სიგარეტის მოწევას დაიწყებდა, ანომალია იყო. მეგობრებო, კიდე წავიკითხოთ, ერთი წესი დაგვრჩა და ესაა მეხუთე. ვინც მაღაზიაში ეს არა. მე დაგვრჩა მესამე, ვინც დაინტერესდება, არა, ეს არა. მეოთხე, ხო. ვინც არა, მე ბოდიშით მეგობრებო, მეორე დაგვრჩა, ვინც დიდხანს ეძებს ნივთს და უბრალოდ ფასებს კითხულობს, ანომალიაა. ეს წესი დაგვრჩა, ვიღაც მოდის. გისმენთ? ხო მუშაობ? კი, მობრძანდით. ხო მუშაობ მუშინ? კი. მე რატომ იწვამ? შემობრძანდით, რა ვიცი. ის რომელია? გნებავთ რამე? არა, არაფერი არ მაინტერესებს, მინდა მაგა. რა? მეგობრებო, ეს ანომალიაა, მოკვდი. მეგობრებო, ერთადერთი წესი დარჩა, ვინც დიდხანს ეძებს ნივთს და უბრალოდ ფასებს კითხულობს, ანომალიაა. ეგ დარჩა მარტო და რა ვიცი, მგონი. გისმენთ? მე ბანდიტი ვარ. ვინ ხართ? მოდითო. რა გნებავთ? მოდითო. მეგობრებო, ეს ანომალია. კარგით მეგობრებო, ყველა წესი იყო და მოდით აქ დავასრულოთ ვიდეო და შევხვდებით შემდეგ ეპიზოდში.